ყველა ხელოვანი იბადება ბავშვობაში გადატანილი ტრავმიდან. Და მე ვგრძნობ, რომ ეს მართალია, იცით? აი ის ტრავმები, რომელიც გადავიტანე ბავშვობაში, აი ის იყო სულ ბიძგი ჩემი იმისა, რასაც ვაკეთებდი, იცით? აი ან უშუალოდ, ან პირდაპირ, ან მაინც იქიდან მოდიოდა ყველა იმპულსი, იცით? აი დედასთან დაშორება. Ay dedes romot zaten rvatlis başım, çünkü rvatlis asarı kabe şüdüslis başsa, atitlis mera şefde ba dedes romels utsu adam yani ya, da mera ya eskola feri ya mastan da kavşire bulcem tüsiko, çaro sayr tut kola prisar azat vakatem. Bir volatı o sabçı da kavşire şimdi, amdeni me interviyosu, rudesa sayes kada bir deda. Დაჭერილი 10 წლით გადასახლებული და მერე დაბრუნებული. აი აი ეს ისეთი საოცარი განცდა იყო, იცით, ჩემი პირადი, რომ როდესაც დედა დაბრუნდა და მას შევხვდი, აი შეხვედა თითქოს ხომ ბედნიერების წყარო უნდა ყოფილიყო და სულ არ იყო, აი იყო უბრალოდ რაღაცნაირი შეძრწუნების, გაუცხოვების, იმიტომ რომ აი მას არ ახლდა ეს ნამდვილი განცდა იმისა, რომ დაბრუნდა დედა. შემოვიდა უცხო ადამიანი. პირველ კლასში ვიყავდი, სულ მათქმევინებდნენ ლექსებს, ახლა ზეიმებზე. Da ertedeğiz, şem unda vitodi, ra unda metko, rat pirveli maisi iqo, men goinda. Unda metko Victor Hugo's barikadebze, frangulad da kartulad da. Da vemzadebodi shinagan da mastrolebeli shemobde da utsep sva bavshebs daudzakha leksebis ro repetitsiaze tu ragat leksebis satkmel. Me zalyan gamikvirda da da mere mastrolba gamiqvana. Çalke mihda rom era gatsalen avgeldi rasya sakme da da meubne bar isiralana shen ar getsqinoso chven agrzaluli gvaqs tsavakitkhot leksi baushs romotsats mama qavs daceli da shen mamats dacerili qavs da dedatso is qvelaferi imdenat iseti ara normaluri adamianis tskhovrebistvis ra itsit ro es milionobit adamianis kvadri iqo ekhla 1-2 adamianis qvelgan ari ase ro ragatsa khteba vin daicheren tsalkea deda tsalkeshvili da es massivuri ki ara milioni da milioni khali iqo ase milioni bavshvi darchenili udedo amitom iqo aseti es ai es samqaro aseti მკაცრი შეუბრალებელი ტერორისტული, აი ტერორზე დამყარებული და ძალადობაზე. ამიტომ ეხლა რაიმე ნოსტალგია იმის შესახებ, უბრალოდ წარმოუდგენელი, ცით რომ არის კიდევ რომ არსებობს, მაინც ძალიან უცნაურია მართლა. არაფერი არ შეეძლება შენი ქვეყნის დამოუკიდებლობას და თავისუფლებას, არაფერი. და აი დღევანდელმა ახალგაზრდებას ყველამ უნდა იცოდეს, რომ ეს ისეთი მონაპოვარია, რომ ამის დაკარგვა არ შეიძლება და ამისთვის გვჭირდება მართლა ერთიანობა, რაც სულ არ არის დღეს ჩვენთან. აი ესეთი გახლეჩილი საზოგადოება ჩვენი, რაც დღეს არის, ასეთი პოლარიზებული, ეს ხელს უწყობს იმას, რომ ჩვენ ისევ იმ მათხელში ჩავარდეთ და ისევ რაღაცა მარტო აი დავკარგოთ ეს, რაც ახლა გვაქვს მოპოვებული. ძალიან პარადოქსული სისტემა იყო ეს საბჭოთა სისტემა. ერთის მხრივ ყველაფერი იყო მომართული იქით, რომ დაეთრგუნათ თავისუფალი აზრი, ანუ შემოქმედება საერთოდ და ადამიანი პიროვნება და მასთანაც მისი უკიდურესი გამოკვლევა, ასე ვთქვათ, შემოქმედება. Და მართლა აქეთ იყო ეს სისტემა მოწოდებული იყო ამისაკენ, რომ ტოტალიტარიზმი საერთოდ უპირისპირდება თავისუფალ აზრს და მასთან დაკავშირებს ხელოვნებას. და მეორე მხრივ ყველანაირი შესაძლებლობა გვქონდა მაინც გამოგვეთქვა ის, რაც გვინდოდა რაღაცნაირად, მიუხედავად ძალიან მკაცრი ცენზურისა, მიუხედავად იმისა, რომ ყველაფერი მოსკოვში იყო, ცენტრალიზებული იყო ასე ყველაფერი და განსაკუთრებით კინო,
Verafets ver gaaketebdi ise ჯერ სცენარი, მერე გადაღებული მასალა, მერე ფილმი, ყველაფერი უნდა იფილტრებოდა ასე ვთქვათ მოსკოვში. ხუდაი როგორ მოხდა რომ მიუხედავად ამისა ყველაფრისა ესეთი რაღაც ესეთი ძლავრი ნაკადი შემოვიდა აი კონკრეტულად ქართულ კინოში. Არა, აი ხანდახან ეს ასეა, თან შემთხვევითობა თან რაღაცნაირი კანონზომიერება. ამოხეთქა რაღაცნაირად ერის სულიერმა ენერგიამ, მე ასე ვიტყოდ, მარტო კინოში არა, ასევე თეატრში, ლიტერატურაში, მუსიკაში. მართლა საოცარი მოვლენა იყო ეს ქართული ხელოვნების ისტორიაში, უცებ ესეთი აფეთქება. ერთის მხრივ, ეხლა არის აბსოლუტური თავისუფლება, ხო, ამაზე ლაპარაკი ზედმეტია, რომ ვინმე ჩაერიოს საერთო ფილმის ჩანაფიქრში ან მერე განხორციელებაში. ამ მხრივ მართლა იდეალური სიტუაცია თითქოს და მეორე მხრივ ჯერ ერთი ბევრად ნაკლებია ფინანსური შესაძლებლობები, შეუდარებლად შეუზღუდავი რესურსი ფაქტიურად თუ გაივლიდი ცენზურას. ეხლა არავით არის ცენზურა, მაგრამ რესურსები ძალიან შეზღუდული, ძალიან. ეს ერთი და მეორე კიდე რაც ჩემთვის ძალიან საკვირველიც არის ხოთაშორის. მაშინ რაღაცნაირად სულ ერთად ვიყავით, იცით? აი სამხატვრო საბჭო იყო, ერთად ერთმანეთის ფილმებს რამდენად უყურებდით, იცით? უბრალოდ უყურებდით კი არა. აი მაგალითად ეხლა ერთხელ ელდარ შენგელაიამ მითხრა, მე არც მახსოვდა რომ თურმე მეურჩიე მას, როცა შერეკილების ფინალზე ფიქრობდა და ფიქრობდა როგორ დაემთავრებინა ფიქრი და შენ მითხარიო რომ რას ფიქრობ ფინალი აქაგაქ თუ როგორ აფრინდა აი ეს ხო რაღაცა ეს კონსტრუქცია ჰაერშიო. ეხლა მე გამიკვირდა კიდევ, მაგრამ ამაში არ არის საქმე, ფაქტი ის არის რომ აი ასე ვიყავით ჩართული ერთმანეთის შემოქმედებაში ყველა ეტაპზე, სცენარის წერის დროს მუშაობდა, საერთოდ იყო განცდა იმისა, რომ აი კინო ცხოვრება არსებობს, აი დუხს კინო ცხოვრება. ეხლა არაფერი მსგავსი საქართველოში არ ხდება. აი ფილმს იღებ, მე ეხლა გადავიღე ფილმი ერთი წლის წინ, დავამთავრე ხო ფილმზე, აბსოლუტურად მარტოა ეს განცალკევებით. მერეც არა გაქვს შეგრძნება, რომ აი საზოგადოებას ეს სჭირდება, აი რო გითხრათ რომ ამის შეგრძნება მქონდეს, აი ეს არა მაქვს, თითქოს აი ეს რაღაცნაირი მარტოობა ამ მხრივ. ძალიან მაინტერესებდა ეს ქალის თვალით დამნახული სამყარო ჯერ ერთი. აი ეს ვიცოდი წინასწარ, ეხლა გინდ ფემინიზმი და არ ქვია ამას, გინდ რაც გინდა, მაგრამ მართლა ვიცოდი რომ მე ეს მაინტერესებს ელემენტარულად, უბრალოდ იმიტომ რომ ქალი ვარ და სხვანაირად აღვიქვამს სამყაროს, ვიდრე კაცი აღვიქვამს და მთელი ჩვენი ცივილიზაცია კაცების მიერ არის შექმნილი. ეხლა უკვე ბოლოს და ბოლოს დადგა ის, როცა ქალებმაც შევიტანოთ ჩვენი წვლილი. ის კი არა, რომ მარტო ქალების იყოს, ეს არასოდეს არ მოხდება, არც არის საჭირო. მაგრამ ხო და ეს თვალის ქალის მიერ დანახული სამყარო და ქალებიც ძალიან მაინტერესებდა, იმიტომ რომ მართლა მიმაჩნია რომ ქალი კაცობრიობის ნებთვის საუკეთესო ნაწილი. რაღაცა აქვს სხვა მაინც მართლა ქალს, რაღაცნაირი სინატიფა, ბევრი რამე არც იტყოთ ამაზე. ძნელია ესე ორი სიტყვით ამის თქმა, მაგრამ რაღაცა აქვს ისეთი ქალს, რაც განსაზღვრავს აი თუნდაც ის რომ ის აძლევს დასაბამ სამყაროს საერთოდ. ეს ისეთი რამ არის, ეს აი ეს გენეტიკურად განსაზღვრული რომ აი ბავშვი უნდა მოევლინოს ქვეყანას, ანუ არსებობის წყარო საერთოდ ამ ქვეყნად რომ არის ქალი, ეს უკვე თავისთავად რაღაცა თვისებებს ამვითარებს მასში, პასუხისმგებლობის გრძნობასაც, უფრო ძლიერად გამოვლენილ სიყვარულს და დამოკიდებულებას სხვის მიმართ. სულ პატარა რო ვიყავ, ერთი არ ვიცი 6 თუ 5 თუ 7 წლის რაღაცა, მე და დედა ვიყავით ქობულეთში და სანაპიროზე მივდიოდით და დედა ჩემმა ეს ჩაი თავისთვის ზღვა იყო მაშინ ისეთი წყნარი, რომ არც კი მახსოვს იყო თუ არა. და აი ეს რაღაცნაირად ჩარჩენილი მქონდა გულში და აი
Deda zabrunebis mere, ay sul rom ver ugrdznobdi, rom es iz deda. Şimdi ertxal tavistvis, ase ragats khani ukve gasuli iqo. Da tavistvis chai laparakas va iqo mashen esati tsnari, rom arts ki matsobs iqo to ara da ragatsa moxda chemshi. Itit utsep ay utsep im khma, jet gamarsenda is khma. Աղմիդը գայ როგორ თქვა машин ზღვის პირას და აი машин ვიგრძენი რომ ეს არის დედა აი ის დედა ჩემი და პირველად თქვი დედა აი მართვა ამ დამოკიდებულებით რომ დედა